სიმართლისა და სამართლის ჩაგრულთა და პატიმართა უფლებების დაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის საერთაშორისო ორგანიზაციამ საზოგადოება საქმიანობის 10-წლიანი ანგარიში წარუდგინა. როგორც ხელმძღვანელმა შეხვედრაზე აღნიშნა, მთავარი გამოწვევები საკუთრების უფლების დარღვევები, სამსახურიდან უკანონოდ დათხოვნის ფაქტები, უსამართლოდ შეწყვეტილი სოციალური დახმარებები და კანონდარღვევებით მიმდინარე საარჩევნო, საკონკურსო და საატესტაციო პროცესები იყო. გივი მამულაძე ამბობს, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში სხვადასხვა სახით უფასო იურიდიული მომსახურება ასობით ადამიანს გაუწიეს. ფიქრობ, რომ 90%-ში ირღვევა კანონმდებლობა არ არის სრულად ასახული, ის ნორმები და დახვეწილი არ არის და კონკურსანტების მიმართებაში არასწორი არარეალური დამოკიდებულება. შეჩევითი სამართალი არის ძირითადში.